ეს ჩემი და დედას ადრინდელ ერთად ყოფნის ბოლო ფოტოებია. და მე არ ვიცი, ხვდებით ერთმანეთს თუ შორდებით. დედის თავგადასავლის თხრობას საკუთარ ოთახში იწყებს. მარტოა. 94 წლის ლანა ღორობერიძე ისევ კინომოედანზეა. მისი კინოკამერის ობიექტივში, როგორც ყოველთვის ცენტრალური პერსონაჟი, ისევ ერთი მივიწყებული ქალია. დედა. მისივე ცხოვრების და წლების მანძილზე დავიწყებული არქივებიდან და გასული საუკუნის 30-იან წლებში გადაღებული ფილმის ეპიზოდებიდან. ძალიან მაინტერესებს, როგორ აღიქვამს მაყურებელი, რატო იცი, ეს იმდენად ინტიმურია და იმდენად სადღაც არის რაღაცა ისეთი ინსტინქტებია გამომჟღავნებული, დაფარული და მართლა ძალიან მაინტერესებს, რამდენად გაიზიერებს ამას ყველაფერს მაყურებელი. ისტორიაა ძალიან, ძალიან სევდიანი, მაგრამ იმედი მაქვს, რომ მაინც ფილმი მაინც იმაზე, რომ ღირს სიცოცხლე და თან ღირს შეებრძოლო ბედის წერას. მართლა ძალიან ღერო, მით უმეტეს, როცა ესეთი ექსპონირება ხდება შენი რაღაცა განცდების და სიყვარულის და დედის მიერ სიყვარული შეიძლება ყველაზე უნიკალური რამ არის ამ ქვეყნად. სანამ მოგონებები და დედის ხატი ისევ მკვეთრია, ამ ფილმით კინორეჟისორი თითქოს პირდაპირ დედასთან, თავადაც კინორეჟისორთან დაბრუნდა და საკუთარი კინოენით ცხოვრების მანძილზე, რამდენჯერმე ჯერ კიდევ ბავშვობაში დაკარგულ დედასთანაა. კადრები ამ საავტორო კინოშიც ისე როგორც რეალურ ცხოვრებაში და მეხსიერებაშია. უსასრულოდ მეორდება, მეორდება ყველაზე მძაფრი ამბები იმ ეპოქაზე და ერთ ძალიან საინტერესო და უჩვეულო ქალზე. ფილმში ნახავთ მათ შორის იმ კადრებსაც, რომელიც ლანა ღორობერიძის კინოში უკვე ნანახი გაქვთ. კიდევ იმიტომაც გავაკეთე ეს ფილმი, რომ აი ძირითადად ახალგაზრდებს, ვისაც თქვენ არ გადაგიტანიათ ეს და მაინც იმას ვერ წარმოიდგენთ, აი რა იყო ეს საშინელი შიშის ატმოსფერო და ყოველ წუთას რომ რაღაც საოცარი განსაცდელები ატყდებოდა თავზე, ნუ ძალიან ბევრს. ცალკეული ადამიანების ისტორიებიდან იქმნება ერის გენეტიკური მეხსიერება, ეს რჩება მერე ერის ტვინში, ასე ვთქვათ. გადიოდა წლები. კინონოველა დედაზე თავად დაწერა. მთხრობელიც თვითონაა. ფილმს ნაღვლიანი ინტონაცია აქვს. დედა სულ მახსოვდა და ამიტომ სულ ვიღებდი ფილმებს ძლიერ ქალებზე. ქალებზე, რომლებიც ებრძვიან საკუთარ ბედისწერას, ამბობს ლანა ღორობერიძე. ახლაც ყველაფერი ძალდატანების გარეშე. უბრალოდ სათქმელით დაიწყო. დედა შვილს შორის მძაფრი ინტიმურობა დაარღვია და ნუცა ღორობერიძის მძიმე თავგადასავალი საჯაროდ აქცია. იმდენად პირადი ამბავია და იმდენად მართლა მარტო მე მეხება. მხოლოდ მე შემეძლო დამეწერა, იმიტომ რომ დედა ჩემზეა უბრალოდ. უბრალოდ დედა ჩემი რო ყოფილიყო. და მაშინ ალბათ არ ვიფიქრებდი ფილმის გადაღებას, თუმცა მე მიმაჩნია, რომ ყოველი ადამიანის ცხოვრება არის უნიკალური და ყოველი ადამიანი არის უნიკალური. ისე როგორც რეჟისორის რეალურ ცხოვრებაშიც, ამ კინოშიც ბევრი პოეზიაა. კინონოველის მთავარი მამოძრავებელი ლანა ღორობერიძისთვის დედის ფილმები გახდა. არც კი ვიცი, თავმდაბალი თუ პირიქით ამაყი რეჟისორის. ათეული წლები დაკარგული ფილმები, რომელსაც ლანა ღორობერიძემ რამდენიმე წლის წინ მიაგნო. არაფერს არ ყვებოდა, ან როგორ გადაიყო, ან რაზე იყო, არაფერი არ ვიცოდი ფილმები. ვიცოდი, როგორ არა, რომ რეჟისორია. განა ამაზე არ ამბობდა რამეს, მაგრამ აი რა ფილმები გადაიყო, არასოდეს არ ვთქვამს. აი ვერ მივდიოდი სანახავად. აი რაღაცნაირი ვქონდა, რომ ლამის მეშინოდა, რომ იმიტომ რა კი დედა სულ არაფერს არ ამბობდა, ფიქრობდი, იქნებ იმდენად ეს არის უმნიშვნელო, ეს არ ვიცი, მეშინოდა ნახ.
დახვის. დავით კაკაბაძე იყო ფილმის მხატვარი და ისიც საინტერესოა, რომ უზმურის მხატვარი მე ვიცოდი, სულ რა იყო პეტრე ოცხელი, მაგრამ მისი არც სახელია ტიტრებში არაფერი და ამიტომ დღემდე არ ვიცი რა შეასაქმე. უცდა 5 წლის ასაკში საბჭოთა კავშირში პირველმა ქალმა რეჟისორმა ნუცა ღორობერიძემ გადასახლებამდე 3 ფილმის გადაღება მოასწრო. პირველი დოკუმენტური ფილმი მათი სამეფო მიხეილ კალატოზიშვილთან ერთად დადგა. მეორე იყო ფილმი ბუბა. უკანასკნელი ფილმი უჟმური კი კინოეკრანებზე 1924 წელს გამოვიდა. მერე ჯერ კინოდან გააძევეს, მერე კი 10 წლით გადაასახლეს. ასე დაიკარგა მძიმე ბედისწერის მქონე ქალის პოეტური კინონოველები, ძლიერი მხატვრული სახეებითა და სურიალისტური ელემენტებით. ძალიან ბევრი წლით. მილიონობით ადამიანი გასამართლების გარეშე, აი ესეთი მიწებებული იარლიყით ხალხის მტრის ოჯახის წევრი მორჩა. ასეთი იძულება, ძალდატანება, ძალმომრეობა სისტემის მხრიდან ადამიანზე ლამის არ ყოფილა. დედამ ჯერ ფილმები გადაიღო გადასახლებამდე და მერე მოთხრობები დაწერა. ანუ მთელი მისი ცხოვრება არის ასე ვთქვათ შემოქმედება. მას რა თქმა უნდა ძულდა სისტემა და თანაგრძნობით იყო სავსე და სიყვარულით ადამიანის მიმართ. ერთმანეთს მთავარი არჩევანით ნამდვილად ჰგავდნენ. ჯერ დედამ, მერე კი შვილმა და მერე ლანა ღორობერიძის ერთ-ერთმა ქალიშვილმაც ცხოვრების თანამგზავრად კინო აირჩიეს. დედას რით იკევხართ თქვენი აზრით, იმიტომ რომ მშობლებს გვანან ხოლმე შვილი. არ ვიცი, მე ჩემ თავს ასე მაღლა არ ვაყენებ, და ჩემის გვერდი დავაყენო ნამდვილად არის. როცა ამ ფილმს ნახავთ, მიხვდებით, რომ ლანა ღორობერიძემ ამ ფილმით ნუცასთვის, საკუთარი დედისთვის თითქოს მართლა ყველაფერი გააკეთა. ულმობელი ბედის მქონე ქალის ამბავი ძალიან გულწრფელად მოყვა და ასე ნუცა ღორობერიძის თავგადასავალი კიდევ ერთ მაგიურ კინოდაქცია.